ვიღაცამ ამიხსნას რა არის ვალენტინობა და ან დავეთანხმები ან არა. სიყვარულის დღეა? დღეს არის ვალენტინობა? დღეს არ გიყვარვართ? დღეს არ გვიყვარს ერთმანეთი? მაშინ კითხვა მიჩნდება, რაში მჭირდება სიყვარულის დღე, როცა მე შემიძლია ყოველ დღე მიყვარდეს? ქრისტიანი ნახეთ როგორ აზროვნებს, ქრისტიანი ამბობს, რომ აუცილებლად სულ უნდა გვიყვარდეს, იმიტომ რომ ვისაც არ უყვარს, მას ღმერთი არ უხილავს. ესე იგი, ვალენტინობას დღეს უნდა მიყვარდეს, სხვა დროს რომ მიყვარდეს არ შეიძლება? შეიძლება კი არა, ვალდებული ვარ, სულ მიყვარდეს. და მაშინ კითხვა შევაბრუნებ, კი, მაგრამ მაშინ ვალენტინი რაღაცში მჭირდება. არაფერ. აბა შენ ხო და მაგას ვიძახი, სისულელი ამბები. აბა შენ რა გინდოდა მითხრა? შეყვარებული ყოველ დღე არ უნდა გიყვარდეს კაცო? უნდა გვიყვარდეს. შეიძლება რომ შეყვარებული ვალენტინობა დღეს გიყვარდეს, მაგრამ ყოველ დღე განსაკუთრებული უნდა იყოს.